მე ვარ მარიამ ბუგიანიშვილი 22 წლის თბილისიდან. კონკურსში არასდროს არ მიმიღია მონაწილეობა და ასე ვთქვათ ეს პირველია. მამა მომღერალია, სამფროსთავის ყოფილი სოლისტია და თალ ასე ვთქვათ ოჯახს გვსდევს ეს მუსიკალური ნიჭი. ძალიან კაი ბავშვი იყო, ძალიან კაი ხასიათი ჰქონდა და აქვს კიდევაც ახლა. ძალიან თბილი, თბილი, კეთილი, ძალიან შრომის მოყვარე ადამიანია, მართ აი საკუთარი მიზნებისთვის ცდილობს მაქსიმალურად ცდილობს, რომ ყველაფერი გააკეთოს. შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე მაგარი ოჯახი მყავს. სიყვარულით იწყება და სიყვარულით ვთავრდება. განსხვავებული ხმის ტემბრი მაქვს, კარგად შემიძლია, ასე ვთქვათ, ჩემი თავი წარმოვაჩინო, ჩემ სტილში შეიძლება სხვანაირი მღეროს, როგორც მე. ძალიან დიდი ნერვიულობა, რომ ვოისში მოვხვდი და ზუსტად ის გზა უნდა გავიარო, რომ სცენაზე უნდა დავდგე და ჩემი თავი აი ერთი სიმღერით წარმოვადგინო, რაც საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი შანსი გეძლევა, ერთხელ უნდა იმღერო. არ ვიცი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 4-5 რეალდება. Did you keep from Bisselemian? Forte sans retouche de la maquillère j'affaire triste il me prend ses bras il me prend tu vas j'en ai შვილი მახსენდება პარიზში. ილეანთ ხენდა მუქიოხ ინეფა ხდებონე დუჯე დატოჩო Bravo!